მოგვიწევს შეცვალა პანდემიამ კულტურის და თუ სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლების ცხოვრება, რა ახალი გარემოებები თუ სირთულეები გამოჩნდა მათ შემოქმედებით თუ ყოფით ცხოვრებაში. ამ საკითხებზე გასული გადაცემების ფარგლებში არაერთხელ გვისაუბრია, თემა კვლავ საყურადღებო და აქტუალურია, შესაბამისად დღეს ამ თემას განვაგრძობთ. დიახ, ჩვენ დღეს მცირე ვიდეოს სახით შემოგთავაზებთ ადგილობრივი არტისტისა და ღონისძიების ორგანიზატორის კომენტარს აჭარის რეგიონში შექმნილი ვითარების შესახებ და ასევე ჩვენ დღეს ვისაუბრებთ აი ამ მიმართულებით უფრო ცლად ამ სფეროს ხალხო წარმოადგენლების პოზიციასაც მოვისმენთ თუ რა პრობლემები და რა ბარიერები გაჩნდა ზოგადად პანდემიის დროს სახელოვნებო მიმართულებით. ნახოთ ვიდეო და შემდეგ უკვე შეგვიძლია სტუმართან ერთად გავაგრძელოთ თემა. სან თავარი მართლა თავარია რა ეს. ესე გახსოვს მარტის დასაწყისი იყო, ჯერ კიდევ ბევრი кейსი არ იყო საქართველოსში, მაგრამ ანუ მაშინ მართლა ვერ ვიფიქრებდი რომ ამდენი ხანი შეიძლება და გაგძლებულიყო. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა რეალურად ეგ იყო რომ არტისტები თითქმის შემოსავლის გარეშე დარჩნენ. ანუ ყავს ამბები მეგობარი, ვინც ბოლომდე ამ სფეროთ ერჩენს თავს ელექტრონული მუსიკა მაგ ამ შემთხვევაში მხედველობაში სახელმწიფოსგან ვერანაირი ყურადღება ვერ ვიგრძენით, ანუ არაფერი საერთოდ. ერთადერთი შემთხვევა მახსენდება თბილისის მერიამ, თქვა რომ შევისწავლეთ ჩვენ ამ პრობლემასა და კლუბებსა დავეხმარებით ფინანსურ პაკეტს გამოუყვეთ. ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად ჩვენთვის, იმიტომ რომ კლუბები და ბარები არის ძირითადად ჩვენი შემოსავლის წყარო, სადაც ვუკრავთ, მაგრამ ალბათ დღემდე პრობლემი შესწავლაში არიან, იმიტომ რომ არ ჩანს არაფერი მაგათგან. ევროპის რამოდენიმე ქვეყანამ არტისტებს ფინანსური დახმარება გამოუყო, მაგალითად გერმანია, რაც ზუსტად ვეცე, ფინანსურად დაუდგა არტისტებს. ჩეხეთშიც იყო ამდენადაც ცნობილია ჩემთვის 5000 ევრომდე იყო საუბარი. დღესდღეობით უკვე ნეონალა რეგულაციები შემსუბუქებისკენ მიდის, მაგრამ მხოლოდ ღირსეულებისთვის. აი ბათუმში უკვე იხსნება სანაპირო ზოლში კლუბები, მაგრამ ერთი ძალიან გაუგებარი შეზღუდვა არის ჩემთვის მართლა. ხამის 5 საათზე და 6 საათზე გვათიშებენ მუსიკას, ათიშებენ კლუბებს მუსიკას. მიზეზე არის COVID-19 და ეგ ძალიან გაუგებარია ჩემთვის. ანუ მარტივად კლუბები ფეხზე დადგმას ვერ შეძლებენ, ძალიან დიდი ფინანსური ზარალი მიადგათ მართლა. ისევ სახელმწიფომ რაღაცა პაკეტი უნდა გამოყოს. არტისტებისთვისაც თუ გამოყოს, კაი იქნება, მაგრამ ანუ მართლა რა, აი კლუბები რომ სერიოზულად ეძახი, კლუბები რომ დადგეს ფეხზე, ანუ არტისტებიც ნეუნელა ექნებათ რა, სამუშაო ადგილი ექნება, სადაც შეიძლება იმუშაო, შეუძლიათ იმუშაონ და. ხო, ძალიან რაღაც მიხვევ, ძალიან სამწუხაროა, რომ სახელმწიფო სამსახურებს, იგივე კულტურის სამინისტროს არ გვეთანამშრომლებიან, არანაირი შეხება არ გვაქვს. პანდემიის სიტუაციიდან გამომდინარე, ხო, ძალიან ცუდი ზეგავლენა მოახდინა ჩვენს რესტორანთან დაკავშირებით. სამი უკვე მეოთხე თვეა გაჩერებულია ეს ყველაფერი. სადღაც 30 მეტი თანამშრომელი ყავდა დასაქმებული, რომლებიც ელოდებიან ჩემს პასუხს 4 თვის განმავლობაში. არანაირი სამსახური არ ქონიათ და ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდი სიტუაცია იქნება, თუ ასე გაგრძელდება. ეკონომიკა ძალიან დაეცემა, არტისტები უმუშევრები არიან. 4 თვის შემდეგ მესამე ღონისძიებას ვატარებ და ვფიქრობ, რომ ეს არაფერია არტისტებისთვის. ყველაფერს ჩემი ხარჯებით ვაკეთებდი, ჩემი ორგანიზებით ვაკეთებდი, ჩემი ივენთ კომპანიით ვაკეთებდი. პატარ-პატარა ივენთები გავაკეთე. ეხლა მესამე ივენთი 12 რიცხვში გვაქვს 4 თვის შემდეგ და შემოთავაზებები არის, მაგრამ ობიექტები, რომლებიც სადაც დიდი ორგანიზება კეთდება, სადაც დიდი ღონისძიებები კეთდება, ჯერჯერობით დაკეტილია. ამ რეგულაციებით აზრი არ აქვს მუშაობას, რა რეგულაციებით დღეისთვის არის. არანაირი შემოთავაზება არ ყოფილა კულტურის სამინისტროდან. ჩვენი პირველი ინტერესია გაიხსნას კერძო რესტორნები, კერძო კლუბები გაიხსნას, სადაც შეგვეძლება ღონისძიებების გაკეთება. ამ ეტაპზე არანაირი შემოთავაზება არ ყოფილა კულტურის სამინისტროს, ჩემთვის პირადად არ ყოფილა. 3-4 მოქმედი რესტორანია, სადაც მუშაობენ ეს ადგილობრივი ბენდები ძალიან დაბალ ფასებში რა, და რთულია ყველა ჩვენთაგანისთვის. პირადად ჩემთვის ყოველდღიური კონცერტებიდან გამომდინარე, დღეს 4 თვე გავიდა და მესამე ღონისძიება მაქვს 12 რიცხვში.
ამ ეტაპზე ძალიან რთულ სიტუაციაში ვარ. მოკლედ ჩვენ ორი არტისტის პოზიცია მოვისმინეთ და ამ სფეროში დასაქმებული ადამიანის თუ რა ბარიერებს წააწყენ ისინი COVID პანდემიის დროს. ახლა კი შეგვიძლია სტუდიის სტუმართან გადავინაცვლოთ. ჩვენი პირველი სტუმარი ათინა ჯანუაშვილია, ის ერთ-ერთი ცნობილი ადგილობრივი ჯგუფის აზია სულის ვოკალისტია. ბექას და ათინა საქართველოს საზღვრებს გარეთაც არაერთხელ გაუტანიათ საკუთარი შემოქმედება. შესაბამისად მსგავსი ადამიანების მხარდაჭერა სასიცოცხლოდ აუცილებელია. და ათინა ჩვენი სტუმარია, შეგიძლიათ მოგზანდეთ დაიკავოთ თქვენი ადგილი და უფრო მოგესალმებით და მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ. მოკლედ თქვენ ჩვენთან ერთად ისმენდით ასევე ამ სფეროში დასაქმებული ადამიანების გაჭირვებას, იმ სათქმელი ერთგვარად მოისმენთ. ახლა თქვენთანაც გვაინტერესებს უშუალოდ პანდემიის საკითხი. ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულებით შევეხეთ, როგორც გადაცემა, ერთ-ერთი მიმართულება, სახელოვნებო მიმართულება, კონკრეტულად თქვენთვის, თქვენი ძმისთვის, ბენდისთვის, რა ბარიერები გაჩნდა პანდემიის დროს და ბუნებრივია, როგორ იმოქმედა ამ ბარიერებმა თქვენზე, როგორც შემოქმედებითად, ადამიანურად და ასე როგორც ფინანსურადაც ბუნებრივია. მოკლედ მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. ფიქრობდი ახლა ვიჯექითან სანამ შემოვიდოდ სტუდიაში და რაღაც ბარიერები სიმართლე გითხრათ, აი ყოველს არსებობდა რაღაცა განსაკუთრებული რაღაცა ის შეგვიქნა კრიზისი და ანუ რაღაცები ყოველთვის წინაღობები ყოველთვის იყო. ჩვენთვის პირველ რიგში გამოჩნდა დრო, რომ გვემუშავა და რაღაცა ახალი შეგვექნა, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა ის, რომ მოგვექნა ბევრი კონცერტები, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც. მოგეხსენებათ, ჩვენ არა ერთ სერიოზულ ფესტივალზე გვაქვს მოწვევები, ხშირად გავდივართ ქვეყნიდან. ისრაელში იყო დაგეგმილი მაისში კონცერტი, რამდენიმე კონცერტი, რომელიც მოიხსნა, და ასევე დედაქალაქშიც. პრინციპში ჩვენს ბიუჯეტზე, რა თქმა უნდა, იმოქმედა, მაგრამ უფრო ძირითადად შეიძლება ჩვენთვის ჩვენი ბიუჯეტი უფრო აი ქალაქიდან ქვეყნიდან გასვლის ხარჯზე ხდება, შევსება, ასე ვთქვათ. ათინა, კონკრეტულად ამ თემის გაგრძელება გვინდოდა, რაც არის შემოსავალი და ბიუჯეტი. ერთის მხრივ არის ფესტივალები, რომლებიც პერიოდულად კონკრეტულ დროს თვეში ტარდება და მეორეა მუდმივი შემოსავლები, რომლებიც მუსიკოსებისთვის მაგალითად როგორც აღნიშნე შეიძლება იყოს დამოკიდებული გასვლებზე ქვეყნიდან და ასევე სხვა სივრცეში გამოსვლასთან, აი სივრცეების ხელმისაწვდომობასთან, რა რეალობაა დღეს მუსიკოსების ის მაგალითად ჩვენს ქალაქში იგივე და რა რეალობის წინაშე აღმოჩნდით თქვენ გარდა იმისა რომ დაგეგმილი ჰქონდათ ქვეყნის გარეთ ტურნეები, აი ქვეყნის შიგნით და ქალაქში რა რეალობა იყო ამ ხრ. ქვეყნის შიგნით ქალაქში მე როგორც ვიხსენებ, იყო რამდენიმე კონცერტი ჩვენთვის, ესე ვთქვათ, იყო რაღაცა ახალწო კონცერტი, როცა გვეძახდნენ, იყო ბათუმობა და პრინციპში ამით შემოიფარგლებოდა ეს ყველაფერი ჩვენთვის. მაგრამ მე აქვე ხა მინდა საშუალება, რადგან მომეცა რაღაცა ვისაუბრო. მინდა პირველ რიგში რაღაცა გულისკენ არ რაღაცას არ ვაგროვებთ. მე დაბექ ყოველთვის მუშაობთ ჩვენთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ გაგვაქვს ყოველთვის ჩვენი ქვეყნის სახელი საზღვრებს გარეთ და ყოველთვის გონიათ რადგან ძალიან პოპულარულებ და ძალიან დიდრები ვართ ჩვენს ქვეყანაში, როდესაც სხვაგან გვისმენენ და გვიცნობენ, ესე ვთქვათ. მე უფრო რაღაცა მინდა, რომ უფრო მეტ მოვითხო, მეტ ყურადღებას მოვითხო ჩვენს მიმართ, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ რაღაცა მაქვს პრეტენზიები, იმიტომ რომ მე ძალიან დიდ საქმეს ვაკეთებდი, საზრობს გარეთ, როდესაც ვიყავი და ვცხოვრობდით და ჩამოვედი იმის იმედით, რომ აი მოდი ჩემს ქვეყანას უფრო მეც დავანახებ, აი რას ვაკეთებ. აქ თუ მოწონთ, ალბათ ჩემთან უფრო მოეწონება და უფრო მეტად რაღაცა რეაგირება მოყვება ამ ყველაფერს. მაგრამ სამწუხაროდ რაღაცა 5 წელი გავიდა თუ მეტი და დედა რა მაგარია, ამის იქით ჩვენზე არანაირი ზემოქმედება სხვა რაღაცას არ აქვს. ანუ ჩვენ ისე ვთდილობთ რაღაცა ჩვენით მოვიპოვოთ, წავიდეთ, მოწვევები გვაქვს, ფესტივალებზე გვეძახიან, კიდევ კარგი რომ გვეძახიან საზღვრებს გარეთ. იმიტომ რომ აკაური რაღაცა ყურადღებით და შემოსავლით შეუძლებელია ჩვენ ვიცხოვროთ. ამას ერთად ვიხუმრე კიდევაც, რომ რასის რაშვებითო და მოცხრავით ბუკების ხოლმე დავიწყოთ ეს, რა თქმა უნდა, ხუმრობით არ ვაპირებთ ჩემს საქმეზე თავის დანებებას. უბრალოდ მეტი ყურადღება მინდა, რომ აღარ გამიჩნდეს სურვილი წავიდე ჩემი ქვეყნიდან. ათნა, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ ხშირ შემთხვევაში
თქვენი შემოქმედების შესახებ, ასევე იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც სახელი მოკლედ ქვეყნის პოპულარიზება ძალიან ბევრს აკეთებს თქვენ და ასე ძალიან ბევრი ადამიანი, ამ შემთხვევაში ხშირად მე პირადად გამიგია, რომ პირადი რესურსის ესე ვთქვათ, დახმარებით ახერხებენ ამ ყველაფერს ქვეყნიდან გასულა ძალიან ცირია, როდესაც სახელმწიფო რაღაც ტიპის კონტრიბუციას მაკეთებს პირობითად თქვენს ბენჩში ამ სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის. საინტერესოა, თუ გიგზნოთ მსგავსი ტიპის მხარდაჭერა თუნდაც მუნიციპალიტეტის მხრიდან, სამინისტროს მხრიდან, რომ თქვენი რესურსი ასევე პოზიტიურად ასახულიყო მაგალითად ქვეყნის შესახებ ცნობიერების ამაღლებაში, მეზობელ ქვეყნებში, ევროპაში, შტატებში და ასე შემდეგ. აი ამ კუთხის თანამშრომლობაზე თუ წამოსულიყო როდესმე? იყო სხვათაშორის შემოთავაზებები, რომ არის რაღაცა პროექტები თუ ნუ და რაც ქვია, რომ თუ კი გაქვთ შემოთავაზება სხვა ქვეყნიდან, ჩვენ შეგვიძლია რაღაცნაირად დაგაფინანსოთ, ამბავი მოკეთებით. რაღაცები იყო, ხდებოდა, მაგრამ რაღაცა ამას გაგრძელება აღარ მოყვა შემდეგ. მე სიამოვნებით გავიდოდი და გავიტანდი ჩემი ქვეყნიდან, ჩემ სახელს, მაგალითად, როდესაც რაღაცა საქართველოს სახელით წავყვებოდი ქართულ დელეგაციას, მაგალითად, რა ის ვოცნებობ მოკლედ, ამდენი წელია ვიცახი, რომ წამიყვანეთ, გავიყვანეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ახალი სიტყვა. არა მარტო ჩვენ, არა ამ შემთხვევაში არ ვლაპარაკობ მარტო ჩემზე და ბექაზე. არიან ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანები, მიყვან პატარა ქალაქში არის ძალიან ბევრი კარგი მუსიკოსი, კარგი შემოქმედი, რომელსაც აი რაღაცა სუ სტიმული ჭირდება, რა გასაქცევად არ მინდა არავის კონდეს საქმე, მე მინდა რომ რაღაცა ერთად შევქმნათ აი ძლიერი რაღაცა კულტურული ესეთი შემოქმედებითი. აი თან თქვენი სურვილები და მოლოდინები ნაწილობრივ მოვისმინეთ, აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს, თუმცა შეგვიძლია ახლა სამინისტროს პოზიციაც მოვისმინოთ, თუ რა რეალობა წარმოიშვა პანდემიის პირობებში და რა გამოსავალი თუ თავისუფალ რეალობაში შეესთავაზა სამინისტრომ ხელოვნების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს. ახალმა ვირუსმა, კოვიდმა, სრულად სოფლიოში და საქართველოში შექმნა არა მხოლოდ კულტურაში და მათ შორის კულტურაში ძალიან ბევრი პრობლემა და პირველი იყო ის, რომ აუდიტორია და უშუალო ურთიერთობა ადამიანებთან გადაიტანა ვირტუალურ სივრცეში. ეს იყო გამოწვევა, რა თქმა უნდა, კულტურისთვის. ჩვენ შევეცადეთ, რომ ამ გამოწვევას დაუხვედროდით და ჩვენც შესაბამისად დავიწყეთ ჩვენი აქტივობების, კულტურული აქტივობების ვირტუალურ სივრცეში გადატანა. პირველ პერიოდში, ძალიან გულწრფელად რომ გითხრათ, ჩვენი საზრუნავი იყო კულტურის მოღვაწეები, რომლებიც იყვნენ ხანდაზმულები, მარტოხელები, როდესაც ვეუბნებოდით, რომ არ გამოხვიდეთ გარეთ, დარჩით სახლში მოწოდებებით, ჩვენ მივსულიყავით მათთან სახლში და ელემენტალური მაინც სასურსათო კალათები მიგვეტანა მათთან. ძალიან რთული იყო პირველივე თვეში, მარტში, გვეფიქრა რაიმე კულტურული ღონისძიების ჩატარებაზე, იმიტომ რომ პირველი იყო ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნვა და მათი უზრუნველყოფა პირველადი საჭიროების მიხედვით და სურსათით. პარალელურად, რა თქმა უნდა, გვესმოდა, რომ აი როგორ არ ცხადდება მაგალითად ფესტივალების კონკურსი, მაგრამ იმ დროს წარმოუდგენელი იყო ყველანაირი კონკურსის გამოცხადება, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცოდით საერთოდ რა შედეგს მოიტანდა ეს კორონავირუსი, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ჩვენს ირგვლივ მეზობელ ქვეყნებში ძალიან არც თუ ისე სახარბიელო სიტუაცია გვაქვს და მადლობა ღმერთს, ჩვენს ქვეყანაში გადავიტანეთ ეს ძალიან ღირსეულად. ჩვენ ველოდით ამ ჩვენი პროგრამების, რომელიც რა თქმა უნდა წინა წელს იყო შედგენილი, იმის ადაპტირებას ახალ რეალობასთან და გამოვაცხადეთ დამოუკიდებელი არტისტებისთვის და ყველას ჰქონდა საშუალება მიიღო მონაწილეობა თავისუფალი ინიციატივების კონკურსი, სადაც ბუნებრივია იყვნენ ძალიან ღირსეული კონკურსანტები, თუმცა სამი გამარჯვებული იყო გამოვლენილი და ეს იყო ჩვენი პასუხი, ვთქვათ, იმ აქტივობებზე, რომელსაც ისინი ითხოვდნენ, რომ განხორციელებული იყო ჩვენს ქალაქში. მაგრამ ყველაზე მთავარი ამ კონკურსის პირობა იყო ის, რომ ადაპტირებული უნდა ყოფილიყო ახალ რეალობასთან და უსაფრთხოების ყველა ნორმა უნდა ყოფილიყო დაცული, უნდა ყოფილიყო დისტანციური პროექტები, ინოვაციური, კრეატიული და ასე შემდეგ. კონკრეტულად ვისაუბრეთ ლევან გელიაშვილზე, გაქვთ ლაპარაკი, სავარაუდოდ? კი ბატონო, და ყველასთან გვაქვს კომუნიკაცია აბსოლუტურად ყოველდღიური. ლევანსაც ვთხოვეთ, რომ მოსულიყო და შევფოთროდით, მაგრამ
დისტანციური ურთიერთობა ირჩია, არც ეს არ იყო პრობლემა. ლევანი იყო ერთ-ერთი კონკურსანტი, რომელიც სამწუხაროდ ვერ დააგროვა ქულები, რომელიც საჭირო იყო გამარჯვებისთვის. ლევანს ძალიან კარგი პროექტი ჰქონდა თავის დროზე, ეს არის ქალაქში არტბოქსების ესე გალერეის შექმნა ქალაქში, რომელიც უკვე გვაქვს. და ამ ეხლა შემოტანილი ჰქონდა ამ არტბოქსების შეკეთება, გაახლებაზე პროექტი. კომისიამ ჩათვალა, რომ ეს არ არის ახალი პროექტი და ეს არის ტექნიკური სამუშაო ჩასატარებელი არტბოქსების გასაახლებლად. ბუნებრივია, ვერ დაგროვდა შესაბამისი ქულები გამარჯვებისთვის, რაც იყო საჭირო, და ამდენად სხვა გამარჯვებული სამი გამოვლენილი გამარჯვებულის პასუხად დაიწერა ის პოსტი, რაც დაიწერა. თუმცა მანამდე ჩვენ ლევანს დავუკავშირდით და ვუთხარით, რომ არტბოქსების განახლებას ჩვენ მოვახერხებდით ტენდერის საფუძველზე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ეს იყო ტექნიკურად ტექნიკური სამუშაო გასაახლებელი, აქ არ იყო ახალ იდეაზე ლაპარაკი. თუმცა მან გვიპასუხა, რომ ეს არის არაპირებს მათხოვრობას, ზუსტად მისი ციტირების ძალიან სამწუხაროა, რა თქმა უნდა, მისი განაწყენებაც, ეს პოზიციაც, მაგრამ ჩვენ დაგვეთანხმებიან ჩვენი კოლეგებიც, ჰქონდა ცდელობა, კომუნიკაცია ჰქონოდა ლევანთან, შევთავაზეთ, რომ ტენდერის გზით აღგვედგინა ეს არტბოქსები, რასაც მივიღეთ მისგან უარი. კანონი არის ყოველთვის კანონი. ჩვენ ბუნებრივია, როდესაც კანონი დადებულებით აკრძალულია ხალხმრავალი კულტურული ღონისძიებების ჩატარება, ბუნებრივია ჩვენ ვერ დავარღვევთ კანონს, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ 322 დადგენილება, რომელიც ზღუდავს ხალხმრავალ შეკრებებს, მალე შეზღუდები მოიხსნება და ჩვენ უკვე მზად გვაქვს რიგი წინადადებები, მათ შორის ტენდერი, რომელიც უზრუნველყოფს ქალაქში და არა მხოლოდ ჩვენს ქალაქში ბენდების და სოლო შემსრულებლების კონცერტების გამართვას, მათ შორის ფესტივალების კონკურსის გამოცხადებას, და ეს იქნება ის აქტივობები და უამრავი სხვა აქტივობა, რომელიც ელოდება ამ დადგენილების მოხსნას. დანარჩენი სხვა მიმართულებით, თქვენ თუ ადევნებდით თქვათ ჩვენს უწყებებს, მუსიკალურ ცენტრს, თეატრებს და სხვადასხვა საკუთრებო დაწესებულებებს, ბუნებრივია აქტივობები არ შეჩერებულა და კიდევ ერთხელ და ათას შერმინდა მადლობა უთხრა ყველა არტისტს აქტივობისთვის, რომელიც თქვათ ამ პანდემიის პერიოდში მაინც არ დაიკარგა კონტაქტი მაყურებელთან. ეხლა საგანგებო ბიუჯეტი შეიქმნა იმისთვის, რომ ჩვენი ხალფასებიდან ვიჭრიდით თანხებს იმისთვის, რომ აი უსახსრო დარჩენილ ადამიანებს ის 200-300 თუ 6 თვიანი ხა ფულადი დახმარებები მიიღო, ეს ყო სახელმწიფომ გადადგა ეს ნაბიჯი. ნებისმიერი არტისტი შეიძლება განვიხილოთ როგორც საკუთარი საქმის და ბიზნესის მქონე ადამიანი, ხო? ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უნდა ვაქციოთ ხელოვნება ბიზნესად, როგორც არის ისეთ ქვეყნებში, მაგალითად ამერიკაში, ხო? იქ საერთოდ კულტურის სამინისტრო არ არსებობს, ყველაფერი არის კომერციული. და როდესაც ჩვენ ყველაფერს ვთხოვთ სახელმწიფოს, ეს ბუნებრივია, სახელმწიფო არის ვალდებული რაღაცებში და ძალიან ბევრ რაღაცაში, ხელოვნების მუშაკებთან მიმართებაში და ასე შემდეგ, რომ მან უზრუნველყოს ეს თვითვითარებაში, მაგრამ სახელმწიფომ გააკეთა მაქსიმუმი. არც ერთმა სხვა, ვთქვათ, ძალიან ეკონომიკურად ძლიერმა ქვეყანამაც ვერ შეძლო მსგავსი რაღაცების გაკეთება და ეს დახმარებები რატომ არ აღიქვამს, მაგალითად აღიქვამენ ის არტისტები, რომლებიც თქვენთან საუბრობენ, რომ ეს დახმარება არ იყო. დახმარება იყო და ჩვენ ვაცხადებთ კონკურსებს. ჩვენ ვერ ესე ფულს ვერ ურიგებთ ახლა ყოველას. ათინა, ჩვენ დავბრუნდით, მოგეთ პირდაპირ ეთერში ვართ, უსმენდით თამარ გუდავას სიტყვის პოზიციას და რა ვიცი, რაც თქვა, ეს ბოლო მონაკვეთი დავამახსოვრე, სახელმწიფო მაქსიმუმი გააკეთა არტისტების მხარდასაჭერად. საინტერესოა, ეთანხმებით თუ არა თქვენ ამ პოზიციას და ასევე ძალიან ბევრ პროექტზე ისაუბრა ქალბატონმა თამარმა. საინტერესოა, თუ ფლობდით თქვენ ინფორმაციას ამ პროექტების შესახებ და ზოგადად ის ხედვაც, რომ ბიზნესის განა წავიდეს ეგ ნაწილი. ასევე კომუნიკაციის ფაქტორიც ახსენა, რომ ყველა არტისტთან არიან მუდმივ კომუნიკაციაში, ესეც საინტერესოა პანდემიის დროს. რადგან მე ვსივარ და მე მისვამთ ამ კითხვას, მე ჩემგან გამომდინარე გეტყვით, რომ ალბათ ვინც გვიცნობს მე და ბექას
ყოველთვის ვარ ჩუმად და ვაკეთებ ჩვენ საქმეს და ვცდილობ აი ნაკლებად შევაწუხოთ მოკეთ ადამიანები, რადგანაც ვთვლით რომ ყოველს თავის საქმე აქვს, ყოველ ძალიან კარგად იცის თავის საქმე და აკეთებს ასევე სამინისტროს კუთხიდან და ვფიქრობთ რომ ეს ყოველფერი რაღაცა წინააღმდეგობაში არ მოვიდეთ და რასაც გთავაზობენ ასე ვთქვათ დავცახდეთ, იმიტომ რომ ვითვალისწინებთ ჩვენ ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს, მდგომარეობას, ვიცით რომ არ ვართ ესეთი გამართული ეკონომიურად გაყემწიფო და ქვეყანა. ესე ვთქვათ, არას არაფერი არ მოგვითხოვია. და ამ შემთხვევაში რაღაცნაირად უფრო მეტად შეიძლება და ჩემს არავის არაფერი არ მოკითხავს და არ უთქვამს. მე არ ვიცოდი სიმართლე გითხრა და არც ის სამი ადამიანი ვიცი, რომელმაც გამოიმარჯვა კონკურსში და რაც შეიძლება ლევან გელიაშვილი ცოტა გამეცინა უკეთრავად, იმიტომ რომ ლევან გელიაშვილს მე მგონი არტბოქსების გარდა ძალიან სხვა ბევრი კაი საქმე გაუკეთებია ბათუმის ჩვენი ქალაქისთვის. ლევანზე იყო განსაკუთრებული აქცენტი და რატომღაც ეს ჩაითვალა რომ მხოლოდ ლევან გელიაშვილის საქმეს გამოვიდეთ. ამ დეტალებს ლევანთან ერთად გავივლით. ათინა, აი ახლა რომ ეკითხათ თქვენთვის კონკრეტულად რა საჭიროება თუ რა სურვილი იდგა განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში სამინისტროს მხრიდან რომ ყოფილიყო დაინტერესებდა რას უპასუხებდით თქვენ რა იქნებოდა თქვენი პასუხი შესაძლოა გიყურებენ ახლაც და შეგიძლიათ რა თქმა უნდა მე დარწმუნებული რომ გიყურებენ თამარ მოგესალმები მიყვარხარ რაღაცა მინდა რომ უფრო მეტად მოხდეს ყურადღება აი გასაგებია რომ თამარმა ახსენა რომ ხანდაზმულებთან მივედით გავაკეთეთ რაღაც დავეხმარეთ ჩვენ არ გვაქვს შემოსავალი, ან ჩვენ ახალგაზრდები ვართ, ჩვენ ვართ ახალი თაობა, რომელსაც უნდა ახალი სიტყვა თქვას. ჩვენ ვართ სახე ჩვენი ქვეყნის და გაგვაქვს და ამ შემთხვევაში მოძრავი, რომელსაც გააქვს თავისი ქვეყნის სახელი საზღვრებს გარეთ და ჭირდება უფრო მეტი რაღაცა თანადგომა. მე ყოველთვის ვერ ვივლი, ჩვენ ვართ შემოქმედი ადამიანები და არ შეგვიძლია, არ შემიძლია მე კარდაკარვიარო და ყოველს მოვთხოვითით რა დამეხმარეთ, ან ერთი კარი გავაღოთ, დავხურო. ანუ არ მაქვს აღარ არ მაქვს ამის სურვილი, ამას სხვა ადამიანები უნდა აკეთებდნენ ჩვენს ნაცვლად რაღაცნაირად, რომ ესე ვთქვათ, უხეშად ბჭყალებში გამოგვიყენეთ. გამოგვიყენეთ სანამ ჩვენს ქვეყანაში და ქალაქში გვინდა ცხოვრება. მე დავბრუნდი, რომ ჩემი ქვეყნისთვის რაღაცა ვაკეთო, უფრო მეტად გავაკეთო და მე ჯერჯერობით აი ამ ყურადღებას არ აქვს მნიშვნელობა რომელი წელია, ვინ არის საერთოდ ჩვენს ირგვლივ. მე ვარ ბებეკუთნი ხალხს. ჩემს თანაქალაქელებს, ჩემ მოქალაქეებს და ამიტომ მე ვითხოვ უფრო მეტ ყურადღებას, რომ რაღაცაა კარგად გამოგვიყენეთ. კი, აი უფრო მეტად რომ გავამართლოთ ჩვენს ასევე მოქალაქეებს, რომლებიც აი ამ წებაში მუშაობენ, საქმე, მათ საქმიანობაში მოკლედ რაღაც რჩევებს მივცეთ, კონკრეტულად მაგალითად რას ისურვებთ, ეს იქნება მსგავსი საგანმანათლებლო მხარდაჭერა იქნება ტურნეების მოწყობა, ეს იქნება თუნდაც ღია სივრცეში კონცერტები. ღია სივრცეში სივრცის მოწყობა და უზრუნველყოფა. აი რა მიმართულება იქნება თქვენთვის პირადად და ასევე აი მუსიკალურ სფეროში დასაქმებული ადამიანებისთვის ყველაზე მეტად ესე ვთქვათ კარგი ნაბიჯი რომ უფრო მეტად გამვითარებულიყავით. აი დაახლოებით რომელს აირჩევდით რომ ეხა ამის შესაძლებლობა ქონდეთ. ეხა რა თქმა უნდა ზაფხულია და უფრო მეტი აქტივობები შეიძლება უკვე გაკეთდეს, იმიტომ რომ ტურისტები ჩამოდიან, მაინც დედაქალაქიდან ხო ჩამოდიან ბავშვები, ტურისტები, შიდა ტურიზმია უკვე. ამიტომ მე მოვითხოვდი, რომ ანუ მე არ შემიძლია, მე ვწერ ჩემ მუსიკას და მე არ შემიძლია ვიარო რესტორნებში. უბრალოდ უფლებაც არ მაქვს პრინციპში, რომ ესე ვიარო და ამით რაღაცა ორი კაპიკი თუ აი ტურისტული, მე უფრო მეტის პრეტენზია მაქვს. და მეტის გაკეთების შესაძლებლობა მაქვს და ამიტომ შესაბამისად უფრო მეტ კონცერტს მოვითხოვ, იყოს ღიაცის ქვეშ კონცერტები, იყოს რაღაც აქტივობები, აი ნაწარმით ზუგინდეს წარდგენა, რაღაცა დიდ პრობლემას და იმას წარმოადგენს ყოველთვის რა, ტენდერები, ესა ისა, ანუ უფრო მეტი ახალი სიტყვა და თანამედროვეობა მჭირდება მოკლედ ჩემს ცეში. დიდი მადლობა ათინა. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ ამ საუბრისთვის, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ და ბუნებრივია საუბრობთ სხვადასხვა გზებზე, ერთ-ერთი გზა თუნდაც იყო ლაივ ჩანაწერებით Facebook-ის ან YouTube-ის საშუალებით ხოლმე გქონდა შესაძლებლობა რომ ასე თქვენი და არა მხოლოდ რაღაცა სხვა ალტერნატიული სინათლეების კი გამოჩნდა ამ პანდემიის დროს. ჩვენ კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებთ და უნდა გადავიდეთ ლევან გელიაშვილთან, არტ მენეჯერთან, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვირთება Skype-ის საშუალებით. ის ხაზია ჩვენთან ერთად. ლევან, საღამო მშვიდობისა პირველ რიგში.
თქვენ მოკლედ უსმენდით, დავიწყოთ იქიდან, რომ თქვენ მოკლედ მოისმინეთ ამ სფეროში მოღვაწე ადამიანების საჭიროებები, მათი გამოწვევები ერთი ვიდეოს სახით, მეორე უშუალოდ ათინა ყავდა სტუმრად, და ასე მოისმინეთ ქალბატონი თამარ გუდავას პოზიციაც. ძალიან ბევრი მიმართულებით და დავიწყოთ თქვენი სახელიც გაჟღერდა და რატომღაც ჩვენი იქ მისვლა თითქოს ისე აღიქვა ქალბატონ თამარმა, თითქოს რაღაც კონკრეტული მიმართულებით კონკრეტულ ადამიანზე ჰქონდა აქცენტი. თუმცა ჩვენ უკვე არაერთი ადამიანის პოზიცია და ესე ვთქვათ რეალობა მოვისმინეთ. რა იქნება თქვენი პასუხი ქალბატონ თამარის და ამ უწყების მიმართ და თქვენი პრეტენზიები რა იყო, რაზეც ვთქვათ გამოეხმაურეთ საჯაროდ ამ ყველაფერს? მოგესალმებით, მადლობა კიდევ ერთხელ და მე რამდენად ვარ უკვე თქვენთან აი ამ თემით და ალბათ წინა ჩემს ეთერს არ უყურა ქალბატონმა თამარმა, სადაც მიკვლევაზეც ვისაუბრე, რომელიც გავაკეთეთ და მარტო ევანგელიაშვილი არ არის დარჩენილი, ასე ვთქვათ, ყურადღების გარეშე და ასევე ბევრი რამ, რაზეც შემიძლია ვისაუბრო, ელემენტარულ მაგალითს მოიყვანდა მე ჩემ თემაზე გადავალ, სადაც სიცრუე ისაუბრეს და იმასაც თავისი ფაქტები აქვს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ტელეფონში ხდება და ფიქსირება კომუნიკაციის დროს, თავის ნაწერით და ყველაფერს, ასე რომ არ გვინდა მაგაზე მე აი ზუსტად ცოტა ხანში ვისაუბრო. რაც შეეხება ახლა ყურადღებას ხელოვანების მიმართ და მუსიკის მუსიკოსების მიმართ და ასე შემდეგ. მოდით იქიდან დავიწყოთ, რატომ გაკეთდა დღეს ალბათ კომენტარში აქცენტი ხანდაზმულებზე. იმიტომ რომ ჩემ პოსტში დავწერე, სადაც წერია 9 პოსტი დავითვალე, ანუ ჩავყევი მარტამდე, სადაც 9 პოსტი ეხება კულტურას, სამინისტროს Facebook გვერდზე და იქიდან 8 არის მილოცვა დაბადების დღის. დანარჩენი არაფერი საინტერესო არ ხდებოდა, რაც თქვათ ჩვენ პირადად ადამიანებს, იგივე ორგანიზატორებს, ვინც მოღვაწეობთ აჭარაში, და იგივე ხელოვანები, იქნებით მუსიკოსები, ხანდაკელები, მხატვრები და ასე შემდეგ, მათთვის არაფერი არ გაკეთებულა. აი ეს მოკლედ ვიტყვი კიდევ იმას, რომ წარმოვიდგინე უცებ, რომ როგორ შეიძლება შევადაროთ აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო ამერიკის კომერციულ მაგალითს დღეს. ანუ ესეც საინტერესო შედარება იყო, ძალიან გამიკვირდა და ჩემი თემა მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ ამ თემაზე იქნებოდა საუბარი, იმიტომ რომ მე შეგნებულად არ დავწერე ყველა დეტალი ამ თემის. მაგალითად ის, რომ ისინი ცდილობდნენ ჩემთან კომუნიკაციას და ვერ შედგა, ეს არის დიდი სიცრუე, მე მათ ველოდი და დამირეკეს და მითქეს, რომ არ შედგებოდა საუბარი. ამის ჩანაწერიც არსებობს. ასე რომ არ შეიძლება ეგრე საუბარი. და ეგრე თქმა, რომ მე ეს ლევანი, ჩვენი მაყურებლისთვის უფრო ცხადი რომ გახდეს ყოველივეს, თქვენ დაწერეთ პოსტი, ესეც ახსენეთ უკვე, რომ გაწყვეტით ყოველგვარ კავშირს ურთიერთობა სამინისტროსთან. დიახ, აი ჩვენი მაყურებლისთვისაც უფრო ცხადი რომ გახდეს, რა უძღოდა ყოველივეს წინ და რა გახდა ამის მიზეზი? ამაზე არაერთხელ ვისაუბრეთ და მოკლედ ვიტყვი მაშინ. ის, რაც ვთქვათ, მარტიდან მოყოლებული მათი ქმედებები, პრინციპში არაქმედებები, არაფერს არაკეთებდნენ, მაშინ აი ეს ახან ჩემზე ასე პირადად საუბარი დაიწყეს, ვიტყვი, რომ არაფერს არაკეთებდნენ, არანაირი კომუნიკაცია არ ქონიათ მათ ჩვენთან, არანაირი შემოთავაზება არ ქონიათ მათ ჩვენთან, გულისხმობ არტ მენეჯერებს, ფესტივალის ორგანიზატორებს და სხვადასხვა ხელოვანებს. არანაირი პაკეტი არ მოუფიქრებიათ და არც უთქვიათ ადაპტირება, თქვათ, მოდით აი როგორ შეიძლება ადაპტირება გავაკეთოთ. და ველოდით, უნდა გამოცხადებულიყო, მე მგონი მაისში ჯერ კიდევ ფესტივალების კონკურსი, მე კიდევ ველოდით და ბატონმა კაკო ძნელაძე, მინისტრის მოადგილემ, განაცხადა, რომ ორშაბათს უნდა გამოცხადებულიყო ფესტივალების კონკურსი. აი ახლა ბოლოს ვიტყვი, ვერც კიდევ რო არ მოყვე და ისე ვარდეს და არ არის გამოცხადებული. ანუ რისი ბრალია ეს? რატომ ხდება მაშინ? ან ის საორგანიზაციო ჯგუფი რო შექმნეს, რომელსაც უნდა რეკომენდაციები მიეცა სამინისტროსთვის, მიეცა ეს რეკომენდაციები, არსებობს სადმე გამოქვეყნდა, მე არ მინახია. ამიტომ არის ეს ყველაფერი, რომ დროა ავდგეთ და ვთქვათ, რომ ჩვენ გვინდა ასეთი თანამშრომლობა თუ არ გვინდა. და ის რომ დიახ, მე აუცილებლად უნდა კითხოთ, ჩვენ ათინასთანაც ქონდა ძალიან კონკრეტული, ესე ვთქვათ, გვინდოდა ათენასგან კონკრეტული პასუხები იმასთან შედარებით, თუ რა უნდა გაკეთდეს ამ ვითარებაში უკვე პოსტ პანდემიის პერიოდში, იმისთვის რომ ტემპი, რაც ადრე იყო პანდემიამდე, ასე თუ ისე უფრო მეტი ძალით, უფრო მეტი ენერგიით, საერთოდ
ახალი სივრცეები შეიქმნას ახალგაზრდებისთვის, ძველგაზრდებისთვის, ყველა მოქალაქისთვის. ამისთვის რა უნდა გაკეთეს თქვენი მიმართულებით, თქვენი გამოცდილებიდან, სპეროდან მიმართულებით, რა არის მნიშვნელოვანი, რომ რეალურ შედეგებამდე გავიდეთ და ეს ყველაფერი მხოლოდ საუბრებით არ შემოიფარგლოს? აზრებს ვიკრებ კიდევ იმაზე, რაც მოვისმინე ახლა, იმიტომ რომ ამაზე უნდა გავაკეთო კომენტარი აუცილებლად, ქაბატონმა გასახსენა. რაც შეეხებოდა იმას, რომ ჩვენ მზაობა გვაქვს იმის, რომ შეგიკეთოთ არტბოქსები, მოდით ესე ვიტყვი, რომ პროექტი თვითონ ითვალისწინებდა საქართველოს გარდა კიდევ სამ ქვეყანაში გამოფენებს ჩვენი ხელოვანებს. ასევე ეს პროექტი წელს უკვე ინოვაციურია, იმიტომ რომ ორ ქვეყანაში 4 ლოკაციაზე მოხდებოდა გამოფენების ორგანიზება და ის, რომ მათ შემომთავაზეს არტბოქსების შეკეთება და მათ ეს შემომთავაზეს იმის მერე, რაც გაიგეს, რომ მე ვაპირებდი მათთან გაწყვეტას თანამშრომლობის და მე ტენდერის სახით კიდევ. ეს რას ნიშნავს? რომ მე ტენდერის უნდა გამოცხადებულიყო ჩემთვის და შევსრულიყავი და მე თამაშა ჩემივე პროექტზე, რომელიც არტბოქსების შეკეთებას ითვალისწინებდა. აი, რამდენი არასწორი იდეა დევს აქ. ეს არ არის სწორი, არ შეიძლება ესე. ანუ გამოდის, რომ როცა გავიგებთ ადამიანი განაცხენ და მაშინ უნდა შევთავაზოთ ჩვენ მას დაფინანსების რაღაც ნაწილი, რომელიც საერთოდ არ ქონდათ გათვალისწინებული, არ იყო ეს გათვალისწინებული. ხო, ჩატარდა ეს თავისუფალი პროექტები. არ მოხდა, ხო, არ დააფინანსეს ჩვენი პროექტი, თქვა. აი, ეს არის ძალიან მთავარი დასაფიქრებელი მომენტი. რატომ მოხდა მაშინ? როგორ მოხდა კომუნიკაცია და მე ორშაბათს დღეს, ეხლა ორშაბათს, როგორ ველოდებოდი რომ უნდა ისინი დამკავშირებოდნენ და მითხრეს რომ არ დამიკავშირდებოდნენ. ეხა ეს კომუნიკაცია არ შედგა. ლევან, ჩვენ ძალიან გვინდა რაც შეეხება იმას რეკომენდაციას. ეხა ეს აუცილებლად გვინდა მოვიშვეთ, ვიდრე ხშირ შემთხვევაში არის საუბარი რომ რა უნდა გაკეთეს, როგორ უნდა გაკეთეს და ჩვენ გვინდა რომ როგორ შეიძლება სიცოცხლე დაუბრუნდეს როგორც ბათუმს, ასევე ქალაქებს. ძალიან მარტივად იგივე თბილისის მერიამ, შემოქმედებითმა საქართველო და სხვა ასეთ ფონდებმა როგორ მოახერხეს რომ გამოაცხადეს და ასეთ დააფინანსეს პროექტები. მაგალითად, თბილისის მერია გახდა ჩემი პარტნიორი იგივე პროექტის, რომელიც არ დააფინანსეს ბათუმში. თვითონ აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო. როგორ გააკეთა, როგორ მოახერხა? ამაზე ესე იგი საფიქრია, რომ ისინი ახერხებენ და ჩვენთან ვერ ახერხებენ აჭარაში. და მეორე, რა გახდა პატარა და საშუალო გრანტების გამოცხადება, რომ ყველა ადამიანი ჩაერთოს და პატარ-პატარ აქტივობები ადაპტირებული აკეთონ. ან ადაპტირებულზე რომ იყო აქცენტი გაკეთებული, არტაპ უჩის გალერეას რა ადაპტირება სჭირდება, კედელზე არის არტბოქსები და პირველი ეს მითხრა ყველამ, სადაც ვისაუბრეთ, რომ და ამაზე სიუჟეტები გააკეთა საზოგადოებრივმა პირველმა არხმა და რადიომ, რომ ასაც საუბარია, რომ მოვასწარით ჩვენ და პანდემიაზე ისე დაემთხვა, ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ადაპტირებული პროექტია. სადაც არ ეთვალისწინებს არავის შეკრებას, გაისეირნებ, დაინახავ ქუჩაში. ამიტომ პატარა და საშუალო გრანტები რით ვერ გამოაცხადა სამინისტრომ? ან მერიამ დღეს დავრეკე და შეგნებულად დავრეკე, დღეს მაინტერესებდა კულტურის პროექტები, ინიციატივები თუ მიიღებდნენ, თუ გაგრძელდა, თუ დაიწყო. არ დაწყებულა, არ გვაქვსო მითხრეს და შესაძლოა არც იყოს. აი ეს პასუხი მივიღე. დაიწერს ყველაფერი. ამარტო როგორ შეიძლება ესება, არ არის დაფარული რა. ლევან, ჩვენ მოვისმინეთ თქვენი ერთ-ერთი პროექტის არტაფის შესახებ, უკვე მოიძიეთ ალტერნატიული დაფინანსება ამ პროექტთან დაკავშირებით, როგორც ახსენეთ. საინტერესოა რა ბედიელის დიახ, აი თქვენს მეორე პროექტს, რომელიც არის Black Sea Sound-ის ფესტივალი, ყოველ საფულს სტარტებოდა ბოლო წლების განმავლობაში ბათუმში. Black Sea Sound-ი შეგნებულად გაჩერდა ჩემიერ, იმიტომ რომ ეს სამინისტროსთან ერთად ხორციელდებოდა წლების განმავლობაში და ამ ასე ვთქვათ პროტესტით მე ვცდილობ რომ საერთოდ დავასრულო ურთიერთობა სამინისტროსთან, ასეთი კომუნიკაცია თუ იქნება და ასეთი მიდგომა საქმის მიმართ. კარგად იციან მათ, მე ბევრი წელია, 10 წელზე მეტია ბათუმში ვერ პროექტს ახორციელებ, ჩემი პირადი ბიუჯეტით და ეს მარმარტო მეგობრებმა ხელოვანებმა იციან და თვითონაც იციან და მიცნობენ, ბევრი წელი მიცნობენ თანამშრომლებიც, რომ მე ხანდახან ჩემი ფინანსებითაც ვაკეთებდი ასე ვთქვათ აქტივობებს, რომ ახალგაზრდა ხელოვანებისთვის რაღაც ფაბრიკა გამოკეთებინა. ასე რომ მე ვაჩერებ Black Sea Sound-საც და არნერის სურვილი არ მაქვს კომუნიკაცია
ასეთ დონეზე მქონდეს სამინისტროსთან. თუ იქნება შესაბამისად დაავადებული ყველაფერი, დაგეგმილი, რომ ადამიანებს არ მოუხდეს ხვეწნა და გაურკვევლობაში ყოფნა და ხარისხი მოხდება ხარისხის კონტროლი რაღაცნაირად, რა პროექტები ფინანსდება საერთოდ და ვიღაც არ მინდა ეხლა შაშანდელი პროექტები გავიქცენ, როდესაც ვიღაცებს აჯილდოვებენ და ქურუმების იმას აძლევენ და მინისტრმა გადასცა ჩვენმა კულტურის მინისტრმა გადასცა შაშან მახსოვს და მერე ის დელფინი რო იყო პროექტი რუსების დროშები რო გიფრიალეს კიდე და ასე შემდეგ. უნდა ხდებოდეს რაღაცა კონტროლი ხარისხის არ მოხდებოდა ეს. დასვა ფინანსებს ჩვენი ფული სადმის. ლევან, ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობის, თუ ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო დაგვჭა, ჩვენ წარმატებებს გიშროთ და ბუნებრივია ვისურვებთ იმას, რომ აი ამ სფეროში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ყოველთვის არის. კომუნიკაცია, ჯანსაღი კომუნიკაცია, რაც აუცილებლად უნდა ემსახურებოდეს საერთო საზოგადოებრივი კეთილდღეობის შექმნას და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალში სწორედ ასე მსგავსი ვითარება დადგება. ლევან, ყურადღებასთან ამ თემებით კიდე უფრო მეტ და საერთ დაინტერესებას ვისურვებდით ასევე ხელოვანი ადამიანების მიმართ. მე მგონი, რომ შეიძლება რაღაცა მიდგომაც შეიძლება საუბრის დროს, ვთქვათ, არასწორი ინფორმაციის გავრცელებაც, ეს ძალიან ცუდია. და უნდა მოხდეს ნორმალურად კომუნიკაცია. არსებობს ბევრი ხერხი, თუნდაც ელფოსტაზე შემიძლია შენ მივიღო და მიწერო მათ და მომწერო. ლევან, მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლევან გერლიაშვილი არტ მენეჯერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.